სალამებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი პაატა ჯიბლაძე გამოჩნდა. ჯიბლაძის საცხოვრებელ ბინასთან ჩვენი კორესპონდენტი თამთა გაზაშვილი იმყოფება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. თამთა, სად იმყოფებოდა გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი? გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი მამუკა ჯიბლაძე ახლა სახლში იმყოფება და ზინავს, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ყოფილი მათემატიკოსი, 52 წლის მათემატიკოსი სახლში გუშინ გვიან ღამით დაბრუნდა. რა არის, რა იყო მისი ერთკვირიანი გაუჩინარების მიზეზი, ჯერჯერობით ცნობილს ვიცნობია, რადგან პირადად მასთან გასაუბრება ჩვენ ვერ შევძელი, თუმცა ის, რომ ის ახლა სახლში იმყოფება და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია, მისი ოჯახის წევრები გვიდასტურებენ. ვერაფერს ვერ გეტყვით, მე 10 სამი ვარ და გამოჩნდა და ახლა ძინავს. დიდი მადლობა. ჯანმრთელობის მდგომარეობა კარგი და მიზეზი რატომ მოგა? უი, მე რა ვიცი, მე არაფერი არ ვიცი, ახლა არც არის ამაზე ლაპარაკი. და ვიცი, არაფერი არ ვიცი, ჩვენ ვიხარია ის, რომ მოვიდა. შეგახსენებთ, რომ მამუკა ჯიბლაძე 11 ივნის 14 საათზე სახლიდან გავიდა და მას შემდეგ აღარ დაბრუნებულა. ერთადერთი ინფორმაცია მის შესახებ გუშინ გავრცელდა, როდესაც სასტუმრო ჰოლიდეინის ვიდეო კამერებმა სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ის დააფიქსირა. თავად მამუკა ჯიბლაძე მოსწავლეთა კომპიუტერზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების ალგორითმის ავტორი არის. მან გამოცდების ეროვნული ცენტრი მაიამი მინაშვილის გათავისუფლების შემდეგ პროტესტის ნიშნად დატოვა. მის გაუჩინარებასთან დაკავშირებით რამდენიმე ვერსია გავრცელდა, თუმცა აქედან რომელია რეალური, მოგვიანებით თავად მამუკა ჯიბლაძეს განგავიგებთ. მადლობა თამთა, პირდაპირ ეთერში თამთა გაზაშვილი საუბრობთ, ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. კახეთში ბაკურციხე-თბილისის ცენტრალურ ავტომაგისტრალზე ბავშვებით სავსე ავტობუსს ცეცხლი გაუჩნდა. გურჯანის საახანძრო სამსახურის ბრიგადები ცეცხლის ჩაქრობას 2 საათის განმავლობაში ცდილობდნენ. შემთხვევის შედეგად მოზარდებმა მსუბუქი თერმული დაზიანებები მიიღეს. შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. კახეთში ექსკურსიაზე მყოფ ბავშვებით სავსე ავტობუსს ცეცხლი მოულოდნელად გაუჩნდა. შემთხვევა ბაკურციხე-თბილისის ცენტრალურ მაგისტრალზე მოხდა. ყვამლი იყო და უთხარით ჩვენ, რომ არის ყვამლი, თქო და აჩერებდა გზა და გზა. დამეწვა მერე ფეხები და გააჩერებეთ კი და გააჩერა, გადმოვიდა თვითონ და მერე ჩვენით მიუხვდით და გადმოვედი და დაიწო მანქა და დამეწვა ვაფშე ყველაფერი. ინციდენტის დროს ავტობუსში რუსთავის ქართული გიმნაზიის 40-მდე მოსწავლე, მშობლები და მასწავლებლები იმყოფებოდნენ. მგზავრებმა ავტობუსის დატოვება დროულად მოახერხეს, თუმცა მსუბუქი თერმული დაზიანებები მოზარდებმა მაინც მიიღეს. უმრავლესობას აღენიშნება სასტუმრო გზების მსუბუქი თერმული დაზიანება, მშრალი ხველა, ყვავის გაძნელება, მუცლის ტკივილი. სასურველი ამავატყოფების ამავშვების გადაყვანას ავატყოფოში მაგაბულას აცხადებენ. მიეცათ რეკომენდაციები, რომ მიმართონ რუსთავის ამავატყოფოს შემდგომი დაკვირვებისათვის. ცეცხლის ჩაქრობას გურჯანის სახანძრო სამსახურის ბრიგადები 2 საათის განმავლობაში ცდილობდნენ, თუმცა ხანძარი იმდენად სწრაფად გავრცელდა, რომ ავტობუსი მთლიანად დაიწვა. შემთხვევის გამო კახეთის ცენტრალურ ავტომაგისტრალზე რამდენიმე საათის განმავლობაში შეფერხებული იყო ტრანსპორტის მოძრაობა. ჩვენი მოსვლის პროცესში ცეცხლი ეკიდა მასიურად უკვე დაკიდებული ჰქონდა ავტობუსს. Ну, фактически это мохта ликвидирება რაც შეიძლება სტრაფად. ჩვენი აზრით რამ გამოიწვია? ორი ვარიანტია, ან არის საწვავი, ან არის გაუმართავი სადენები, რომ ამას დაადგენს კომპეტენტური ორგანოები. გაზარალებული მოსწავლეები ქვიან ღამით რუსთავში გადაიყვანეს. ხანძრის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. თბილისის 117 სკოლაში დილიდან ხმაურია, მშობლები 600 მოსწავლის ჩაჭრას აპროტესტებენ, მათ საავტომობილო გზა გადაკეტეს. როგორც ისინი აცხადებენ, ბავშვები მიზან მიმართულად ჩაჭრეს. რა მოხდა 117 სკოლაში, დეტალებით ჩემს კოლეგა ხათუნა ქარდავას ხვთავ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. 117 სკოლაში დღეს ქიმიის გამოცდა ჩაიშალა. ამის მიზეზი გახდა გუშინდელი ქართულის გამოცდა, რომლის შედეგებიც მოსწავლეებმა და მშობლებმა დღეს გაიგეს. ამ გამოცდაზე საკმაოდ ბევრი მოსწავლე ჩაიჭრა. ზუსტად ციფრის დასახელებისგან მოსწავლეები და მშობლები თავს იკავებენ. ეს ალბათ დღის ბოლოსთვის გახდება ცნობილი. ამ ეტაპზე სკოლაში მიმდინარეობს აქცია. თქვენ ხედავთ, ბავშვები, მოსწავლეები შეკრებილები არიან და ისინი აპროტესტებენ გამოცდის შედეგებს. ჩვენ შეგვიძლია მათ გავესაუბროთ, თუ რა მოხდა ქართულის გამოცდაზე, ისინი უფრო კონკრეტულად გვეტყვიან. თუ შეიძლება გვითხარით, რამდენი დაგაფრთხილეს გამოცდის შინაარსის შესახებ და რა მოხდა ამ გამოცდაზე? გამოცდის შინაარსი საერთოდ არ ვიცოდით, მაგრამ გამოცდები რომ უნდა გქონოდა, გავიგეთ სწავლის დამთავრებამდე 2 კვირით ადრე და ისიც არ ვიცოდით რა ტიპის გამოცდები უნდა ყოფილიყო და ამ 2 კვირის მანძილზე კიდევ გვიცვლიდნენ პირობებს, ანუ რა მოხდებოდა გამოცდებზე.
და გამოცდაზე შემოიტანეს სამი თემა, რომელიც უნდა აგვერდში. აქედან ერთი არ იყო საპროგრამო, ანუ იყო არა საპროგრამო და არ ვიცოდით რა უნდა დაგვეწერა. და საათი, დრო გქონდა ერთი ავტონომიური საათი და ანუ ვერ მოხერხდებოდა ამ ერთ საათში მოსწრება თემის დაწერა, იმიტომ რომ უნდა დაგვეწერა შავათად და მე გადაგვეთეთრებინა და იყო გამოცდები ჩატარდა არაორგანიზებულად, იმიტომ რომ 15 წუთით გვიან დავიწყეთ გამოცდის წერა და ამის შედეგად ჩაიჭრნენ ბავშვები, რომლებიც სწავლობდნენ. მინდა გითხრათ, რომ არც ერთი მასწავლებელი და არც დირექტორი სკოლის სეზონში არ იმყოფება, თუმცა ამ სკოლაში მოვიდა ბატონი სოზარ სუბალი. სუბარი, ჩვენ შეგვიძლიათ ის პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ. ბატონ სოზარ, თუ შეიძლება გითხრათ, თუ გაესაუბრეთ მშობლებს და გითხრათ რა ჯერ ერთი მინდა გააპატარა შესწორება შევიტანო ბავშვები და არც მშობლები არ აპროტესტებენ გამოცდის შედეგებს. აპროტესტებენ უსამართლო გამოცდებს, რომლის შედეგი იყო, რომლის გამოც მოხდა ის შედეგები, რაც დაიდო. უბრალოდ აი აქ მაგ მეცხრე კლასის ჩატარებული გამოცდები, სადაც მეათე კლასის მასალებია შესული ქიმიაში, რაც მეათე კლასელებმა ისწავლეს და არ უსწავლეთ მეცხრე კლასელებს. ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში შედეგი იქნებოდა დაბალი, იმიტომ რომ ბავშვებს ეს არ უსწავლიათ და არავინ არ აპირებს ეს გამოასწოროს დირექციის მხრიდან. ასევე ქართულში ბავშვებს ხოვდნენ ჩაებარებინათ ის გამოცდები, რომლებიც მათ არ გაუვლიათ და დირექტორი, რომელიც არის ახალი მოსული, რომელმაც არ იცის რა ხდება ამ სკოლაში, რომელმაც არ იცის რა ისწავლეს ბავშვებმა, კეთილი უნდა ინებოს და ჯერ უნდა გაეცნოს და შემდეგ უნდა დანიშნოს გამოცდები და ის უნდა შეიტანოს საგამოცდო ტესტებში, რაც ბავშვებმა უკვე ისწავლეს. ამ შემთხვევაში არ იქნებოდა ის შედეგი, რა შედეგიც დაიდო. და ზოგადად ეს არის არ არის მხოლოდ ამ სკოლის პრობლემა, ეს არის ზოგადად განათლებისადმი სააკაშვილის და მისი გუნდის მიდგომის პრობლემა. და სააკაშვილი როდესაც აცხადებს, რომ ოროსნების ჩქულაზე არ გაივლის, ოროსნები რატომ არიან, ეს შედეგი უნდა იქნეს აღმოფხვრილი. ეს არის პირადად მინისტრის და მის მიერ გატარებული ფსევდორეფორმის ბრალი. ამიტომ კეთილი უნდა ინებოს მინისტრმა შაშკინმა, მომძანდეს აქ და აი ამ ბავშვებს და მათ მშობლებს გასცეს პასუხი და პასუხი მოსთხოვოს იმ დირექტორს, რომლის გამოც დღეს ბავშვები იძულებული არიან, რომ სკოლის გარეთ დადგნენ და არა ის, რომ მერხებთან იჯდნენ და აბარებდნენ გამოცდებს. დიდი მადლობა ბატონო სოზარ. მინდა გითხრათ, რომ ბავშვების ის ნაწილი, რომლებმაც მიიღეს შესაბამისი ფულა ქართულში, დღეს თავად მშობლებმა არ შეუშვეს გამოცდაზე. როგორ განვითარდება მოვლენები, ამას ჩვენ შემდგომ გამოშვებებში გეტყვით. ამჯერად მხოლოდ შემიძლია გითხრათ ის, რომ სკოლის დირექტორი ბავშვებთან შეხვედრას გაურბის და დახურულ კარებს მიღმა. მადლობა ხათუნა. პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ხათუნა ქარდავა საუბრობდა. კონტროლის პალატის ინფორმაციით, ბიძინა ივანიშვილის დაკისრებული ჯარიმების გადახდის ვადა დღეს დღის ბოლომდე აქვს. სასამართლოს 11 ივნისის გადაწყვეტილება ოფიციალურად 12 ივნისს არის დაფიქსირებული და სწორედ ამიტომ ჯარიმის გადახდის ვადა არა 18 ივნისს, არამედ 19-ში დღის ბოლომდე იწურება. აცხადებენ კონტროლის პალატაში. ამასთან კონტროლის პალატა ჯერჯერობით არ აკონკრეტებს, რას აპირებს ვადის ამოწურვის შემდეგ. საქალაქო სასამართლოს მიერ მიცემული 7-დღიანი ვადის ამოწურვის შემდეგ კონტროლის პალატამ საქართველოს ასრულების ფურცლით უნდა მიმართოს, რის შემდეგაც პროცედურულად საქმეში ასრულების ეროვნული ბიურო ჩაერთვება. ივანიშვილის ადვოკატის შალვა თადუმაძის განცხადებით, საასრულებო ბიურო ფურცლის მიღებიდან 5 დღეში ვალდებულია ივანიშვილს აცნობოს, რომ საასრულებო წარმოება დაიწყო. კონტროლის პალატის ოქმი 2 ოქმი საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ბიძინა ივანიშვილი ჯამში 148,650,031 ლარით დაჯარიმდა. ეს გადაწყვეტილებები ივანიშვილის ადვოკატებმა სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრეს, რომელმაც ჯარიმები შეამცირა და მათი რაოდენობა 74,325,065 ლარით განისაზღვრა. ბიძინა ივანიშვილი ჯარიმის გადახდაზე უარს ამბობს. კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობა დღეიდან იწყებს კამპანიას „ჩემი უფლება ავიცოდე“. კამპანიის ფარგლებში ახალგაზრდები ქუჩებში საინფორმაციო ფლაიერებს დაარიგებენ და მოსახლეობას მოუწოდებენ მედიის სოლიდარობის ნიშნად სიგნალების აქციას შეუერთნენ. 20 ივნისს 18 საათზე მედიის თავისუფლების მხარდაჭერის მიზნით ეროვნულ მარეგულირებელ კომისიასთან საპროტესტო აქცია „იაზრომე გლობალურად“ გაიმართება. 21 ივნისს 15 საათზე კი ფლაიერები დაარიგდება შოთა რუსთაველის ძეგლთან, გიორგი სააკაძის მოედანთან და ილია ჭავჭავაძის გამზირზე. კამპანიის ფარგლებში იგეგმება შეხვედრები საერთაშორისო და ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან.
გურიის რეგიონში სტიქიისგან მიყენებულ ზარალსითვლიან გურიის გუბერნატორის ვალერი ჩიტაიშვილის განცხადებით დამეწრილი გზა გაწმენდილია და გადაადგილება შეუფერხებლად ხორციელდება. ისევე განმარტებით მდინარე კალაპოტს დაუბრუნდა, თუმცა ზარალის დასვლა ამ დრომდე გრძელდება. ძლიერმა წვიმამ გუშინ გურიაში წყალდიდობა გამოიწვია, დაიტბორა ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტების რამდენიმე სოფელი. განსაკუთრებით დაზარალდა სოფელი ურეკი, სადაც წყლის დონე 9 მეტრს მიაღწია და 100-მდე ადგილობრივი დაიტბორა. დახოცილია შინაური ფრინველი. პარლამენტში საგაზაფხულო სესიის პლენარული სხდომა გამართება, თუ რა საკითხებზე ისაუბრებენ კანონმდებლები, ამაზე ჩემი კოლეგა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმები. საკანონმდებლო ორგანოში სესია ამ წუთებში იწყება და დღეს უკვე პარლამენტი საბოლოოდ დაამტკიცებს საგადასახადო კოდექსში ცვლილებებს, რომელიც ითვალისწინებს გზელვადიანი დაგროვების სისტემას, რაც გულისხმობს იმას, რომ მოქალაქეს, რომელსაც აქვს შემოსავალი და იხდის საშემოსავლო გადასახადს 20%-ის ოდენობით, უკვე ამ 20%-დან 2%-ის შეიძლება რომ თვითონ მიმართოს მისი სურვილის და მიხედვით, ანუ ის გადარიცხოს რომელიმე კომპანიაში და შემდეგ 10 წლის შემდეგ უკვე მიიღოს მასზე დარიცხული დივიდენდები, ან ის მიმართოს ჯანდაცვაში და ჯანდაცვის დაზღვევაში. როგორც ოპოზიცია აცხადებს, მსგავსი პრინციპი არის გაუმართლებელი და უნდა შეიქმნას და უკვე შექმნილი საპენსიო ფონდებში სწორედ ეს 2% უნდა გადაირიცხოს იმ საპენსიო ფონდებში, რომელიც უკვე არსებობს და არა რომელიმე კონკრეტულ ბიზნეს ორგანიზაციაში. ბუნებრივია, აქ იყო საქმიანი შენიშვნები პარლამენტში განხილვის დროს, რომელთა უმრავლესობა ჩვენს მიერ არის განხილული, მაგრამ იყო სამწუხაროდ შენიშვნები მხოლოდ შენიშვნებისათვის დასმული, რომელსაც არანაირი შეხება კანონპროექტთა გარკვევა და ამ ტიპის დებატების შესრულებას მე უბრალოდ არ ვაპირებ. ზოგადად ჩვენ მიგვაჩნია, რომ ის დაგროვების სისტემა, რომელიც შემოგთავაზეს, არ არის სწორი, იმიტომ რომ გაურკვეველ კომპანიებს კი არ ნავან, ხარმი შექმნათ საპენსიო ფონდები, ფოთო დარიშიქნა და მათგანაც ეს ფული და ეს იქნება და გარკვეულწილად ჩვენი უზრუნველყოფილი სიბერის გარკვეულწილად გარანტია. და ეს არის მოდელი, რომელიც ევროპაში არის მიღებული. დევანდელ საპარლამენტო სესიას ეს სკანდალური განცხადების გაკეთებას აპირებს დეპუტატი ჯონ დიბაღათურია, როგორც თვითონ აცხადებს, იგი ისაუბრებს მედიაში შექმნილ პრობლემებთან დაკავშირებით, როგორც თვითონ განაცხადა, საუბარია ტელეკომპანია მესხრი არხის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, ასევე იგი გაამახვილებს ყურადღებას სხვა მედია საშუალებებზეც, საუბარია ასე ვთქვათ რადიოების სამარშრუტო ტაქსებში აკრძალვაზე და ასევე პენიტენციალურ სისტემაში, ასავალ-დასავალ გაზეთ ასავალ-დასავალის აკრძალვაზე. დღესვე ჯონ დიბაღათურიას განცხადებით იგი დევანდელ სესიაზე განცხადებას გააკეთებს აჭარაში შექმნილ მდგომარეობას ან დაკავშირებით. საუბარია გონიოზე და ტელეკომპანია მეცხრე ახლის მაყურებელმა გუშინ ჩვენს ეთერში ინახა სიუჟეტი, თუ რა მდგომარეობაა გონიოში, საუბარია ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ ბორდელებთან დაკავშირებით. მადლობა ნოდარ. პარლამენტიდან ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. განვაგზავნოთ გამოშვებას. ამომრჩეველთა ლიგა ალტერნატიულ კარდაკარს დღეს თბილისიდან და ზუგდიდიდან იწყებს. კარდაკარის ამ პროექტში 2000-მდე რეგისტრატორი იქნება ჩართული, მათ სპეციალური სამდღიანი ტრენინგიც ჩაუტარდა. საველე სამუშაოების დასრულებას ლიგაში 2-3 კვირაში ვარაუდობენ. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ ხარვეზების შესახებ ინფორმაცია სიების დასუსტების სახელმწიფო კომისიას 1 აგვისტომდე მიეწოდება, ხოლო შემდეგ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. სიების შემოწმებასთან ერთად ამომრჩეველთა ლიგა კვალიფიციური კადრების მომზადებასაც გეგმავს, რომლებიც შემდგომში არჩევნებს დააკვირდებიან. ვანში მცხოვრებმა მამია დვალიშვილს ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდა, რასაც იგი ქართულ ოცნებასთან ურთიერთობას უკავშირებს. დვალიშვილის განცხადებით, კომპანია ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლებმა მას შესთავაზეს ელექტროენერგიის მიწოდებისთვის საჭირო ბოძები თავად იყიდა. იგი აცხადებს, რომ პრობლემა უკვე 2 თვეა არსებობს და მისი გადაწყვეტა ამდრომდე ვერ ხერხდება. ვანის ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლის განცხადებით კი რეალურად პრობლემა არ არსებობს, რადგან სოფელში გამრიცხველიანების პროცესია და საჭირო ბოძების დადგმა ჯერ კვლავ მიმდინარეობს. ოთხმოცდახუთ კომში ვარ ერთადერთი, რომელსაც არ მიუვიდა დენის ახლა. ქართული ოცნების აქტიური წევრი ვარ და უკავშირე, მაგრამ სხვა მიზეზი არ ამგონია რომ იყოს. ამწუთში არა გვაქვს მასალა ესეთი რაოდენობით შემოტანილი, რომ ამწუთში არ კეთება მეტი, ამწუთში აღარ ვასწრებთ მეც მასალის და იმის გაკეთებას გავაკეთებ. არ უკავშირდება იმას, რომ ქართულ ოცნებაშია თვითონ. არა, ბატონო იმა. მე მათესავია ჩემი და მაგაზი ახლა ის ინტერესი უნდა მქონდეს და ამ იმისა. მაგაზი არაფერი არ იქნება პრობლემა მაგაზი. ნაციონალური მოძრაობა წინასაარჩევნო კამპანიას განაგზობს. გიორგი ბარამიძე დიდუბეში კენჭისხას კიდევ ერთხელ აპირებს. დიდუბის რაიონში მასთან შესახვედრად 30-მდე ადამიანი შეიკრიბა. ბარამიძე მათ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პროგრამა გაასწრო. სიღარიბის დაძლევა, უმუშევრობის პრობლემის მოგვარება, პენსიების გაზრდა, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა, განათლების სისტემის სრულყოფა. ამ რეფორმების გასატარებლად ნაციონალები დამატებით მომდევნო 4 წელს ითხოვენ.
მოგესწრებათ. ჩვენი მოგვინდა რომ რაც დაიწყეთ ეს დაწყებული საქმე ლოგიკურად გავაგრძელოთ. ვეცდებით რომ ყველას მიმართ ვიყოთ კეთილგანწყობილები, ყველას საღაზრს მოусმინოთ, ყველა საღალ კრიტიკას პატივისცემთ. ეს გაჭირებული ხალხი მაშინ გახსოვხართ, როცა რო თქვენ ჭირდებათ. ხალხი ერთხელაც თუ გახსენებიან, გინდა გადასახადებს, აი 100 ლარი პენსია მაქვს. 80 ლარი გადასახადი მომდის. კი ბატონო, მეტყვი რომ შოკი არ ჩართო, გაზი არ ჩართო. თუ ისე გინდა ასე მომკდარვარ, გინდა ისე მომკდარვარ, ხო? არა. არა აღნიშნულობა. თუ მიგიტანიათ ეს რომელიმე გურთან, რომ აი ცოდვები არიან, ჩვენი დედისტოლები არიან, ან ჩვენი მშობლები არიან. ასე ერთი აზრი ყველგან ვერ იქნება, ქალბატონო. ზოგს ესეთი მოწოს, ზოგს ისეთი მოწოს. თუ სხვა მოგწოთ, თქვენ იმას დაუჭერთ ხალხს. პრობლემა არ არის, ქალბატონო. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგზავნოთ. მექსიკაში დიდი ოცეულის სამიტის ფარგლებში ბარაკ ობამასა და ვლადიმერ პუტინის ორმხრივი შეხვედრა შედგა. ორი ქვეყნის ლიდერის მოლაპარაკება დახურულ კარს მიღმა 2 საათს გაგრძელდა. მხარეებმა ხელი მოაწერეს ერთობლივ განცხადებას, რომლის თანახმად ორივე ქვეყანამ ზადაა შეასრულოს სტრატეგიული თავდასხმითი შეერაღების შესახებ დადებული შეთანხმება. ასევე ერთობლივად იბრძოლონ ტერორიზმის წინააღმდეგ და განაგრძონ მოლაპარაკებები ევროპაში რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვით სისტემაზე. ვლადიმერ პუტინი და ბარაკ ობამა სირიაში ძალადობის დაუყოვნებლივ შეწყვეტას ემხრობიან. ხარები ასევე თანხმდებიან, რომ სირიელ ხალხს უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა დამოუკიდებლად და დემოკრატიული გზით აირჩიოს თავისი მომავალი. ჩვენ საერთაშორისო პრობლემებზე ვისაუბრეთ, მათ შორის სირიაზე. თემატური შეხების ბევრი საერთო წერტილი ვიპოვეთ. სირიის საკითხის განხილვისას შევთანხმდით, რომ ძალადობა უნდა შეწყდეს. სამოქალაქო ომის თავიდან ასაცილებლად და ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ნანახი საზარელი მკვლელობების შესაჩერებლად პოლიტიკური პროცესის დაწყება აუცილებელია. ჩვენ პირობა დავდეთ, რომ საერთაშორისო ძალებთან ერთად, მათ შორის გაეროსთან, კოფიანანსა და ყველა დაინტერესებულ მხარესთან თანამშრომლობით ამ პრობლემის გადაჭრის გზას ვიპოვით. დიდი ოცეულის სამიტზე მსოფლიო ლიდერებმა ევროპას კრიზისთან საბრძოლველად უფრო ეფექტური და სასწრაფო ზომების მიღებისკენ მოუწოდეს. ევროზონის ეკონომიკური კრიზისი მექსიკაში მიმდინარე ორდღიანი შეხვედრების განხილვის მთავარი საკითხი იყო. სამიტის მონაწილეებმა პროგრესის არარსებობის გამო შეშფოთება გამოთქვეს. ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ევროპაში კრიზისს მსოფლიო ეკონომიკის ყველაზე დიდი საფრთხე უწოდა. თუმცა ეკონომიკის ევროკომისიის პრეზიდენტმა ჟოზე მანუელ ბაროზომ განაცხადა, რომ ეს არა მხოლოდ ევროპის, არამედ მთელი მსოფლიოს პრობლემაა. სლოვაკეთში პოლიციელი ბოშების ხუცულიან ოჯახს თავს დაესხა. სამართალდამცველმა ოჯახის 3 წევრი მოკლა და 2 დაჭრა. შემთხვევა ქალაქ ჰარბანოვოში მოხდა. თავდამსხმელი უკვე დაკავებულია. გარდაცვლილის ნათესავების შურის ძებით იმუქრებიან, რის გამოც ციხეში პოლიციელს გაძლიერებული ბადრაგი იცავს. გარდაცვლილების მეზობელი ვარ. სროლის ხმა რომ გავიგონე, ბავშვებს გადავეფარე. შემდეგ გარეთ გამოვედი და მიწაზე დავარდნილე 3 ადამიანი დავინახე. ჩინელი სტუდენტის მკვლელობაში ეჭვმიტანილი კანადელი პორნო მსახიობი ლუკა მაგნოტა კანადის მართლმსაჯულებას გადაეცა. 29 წლის ახალგაზრდა, რომელიც გერმანიაში დააკავეს, უკვე კანადაშია ჩაყვანილი. ლუკა მაგნოტა მონრეალის ციხეშია გადაყვანილი. მას ჩინელი მეგობრის მკვლელობასა და მისი სხეულის დანაწევრებაში ედება ბრალი. ეჭვმიტანილმა სხეულის ნაწილები საფოსტო ამანათებით პოლიტიკური პარტიების ოფისებსა და სკოლებში გადააგზავნა. მეწყერს ინდონეზიაში ოჯახის 4 წევრი ემსხვერპლა. მაშველებმა 2 ადამიანის მიწიდან ამოყვანა მოახერხეს. სტიქის შედეგად 5 სახლი მიწით დაიფარა. სამაშველო ჯგუფი დაკარგულ ადამიანებს ეძებს. მეწყერის მიზეზები გადაუღებელი ტროპიკული წვიმებია. Microsoft-მა პირველი პლანშეტური კომპიუტერი შექმნა. Surface-ი ასე ქვია ახალ პროდუქციას, რომელიც Apple-ის iPad-ს გაუწევს კონკურენციას. პლანშეტური კომპიუტერი Windows 8-ის ოპერატიულ ბაზაზეა შექმნილი და მისი გაყიდვა შემოდგომიდან დაიწყება. Surface-ის მცირე ზომის კლავიატურაც მოყვება. ახალი პროდუქციის პრეზენტაცია ლოს-ანჯელესში გაიმართა. I am proud to introduce you to another Surface for Windows 8 Pro. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაცია პირდაპირ ეთერში, ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით დროებით.